Erosi Kitsmarishvili საბურთალოს პანთეონში დაკრძალეს რუსთავი ორის შენობაში კიდილიდან სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობდა. Kitsmarishvilis გარდაცვალებიდან 5 დღე გავიდა, საქმეს ქალაქის პროკურატურა იძიებს. Რამდენიმე დღეში ცნობილი გახდება ბალისტიკური ექსპერტიზის დასკვნა მოხდა თუ არა სასიკვდილო გასროლა შემთხვევის ადგილზე აღმოჩენილი იარაღიდან. Სხვა დამატებითი დეტალები ამ დროისთვის უცნობია. თითქოს თვალწინ მიდგას ის ყოველი წამი წუთი რაღაცა ყველაფერი რაც ერთად გაგვიკეთებია მაშინ. რა თქმა უნდა იყო ძალიან წარმატებული და ნაყოფიერი თანამშრომლობა ჩვენ შორის, რაღაც ახლის კეთება, ახალი ლიმიტების რღვევა, წინსვლა მუდმივად და რავი, ძალიან ძიმია ეს დღეები ჩემთვის. ამ ადამიანის წვლილი არის უსაზღრო ქართული მედიის ფორმირებაში, მის განვითარებაში. რაც შეეხება თქვენ დასმულ კითხვას, დაველოდოთ გამოძიებას და ყველაფერს გავიგებთ ამიტომ დაადრევად. ცოტა უხერხულია რაიმე კონკრეტულ მიმართულებაზე ვისაუბროთ. ადამიანი მართლაც თავის მანქანაში არ ჯდება, უსაფრთხოების ღვეცს არიკეთებს და მაშუკებს ართავს იმისთვის, რომ სიცოცხლე მოიწრაფოს. ბუნებრივია ჩვენ წინასწარ ვერანაირ კატეგორიულ დასკვნას ვერ გავაკეთებთ, მაგრამ გვაშფოთებს ის თუ როგორ დაუფიქრებლად, სწრაფად, რამდენიმე წუთში მისი გარდაცვალებიდან პროკურატურამ გააკეთა, ასე ვთქვათ, მიუღებელი არასწორი ასე ვთქვათ განცხადება.